კეთილი იყოს თქვენი მობრძანება თბილისი ჰილსის საცხოვრებელ კომპლექსში, სადაც კეთილმოწყობისა და უსაფრთხოების სამსახური უწყვეტ რეჟიმში ზრუნავს მაცხოვრებლების კომფორტზე და ყურადღებით ეკიდება ყოველ მცირე დეტალს. სიმწვანე, სცენარეები, სიმშვიდე, ხედები მთელ თბილისზე, გარემო, რომელიც მუდამ კარგი ემოციებით გავსებს. ბალახი მუდმივად ჯანსაღია, სასეირნო და მოსასვენებელი სივრცეები კი ყოველთვის სუფთა და მოწესრიგებული. თითოეულ მცენარეს თავისი ისტორია აქვს, რომელსაც გააზრება და გაფრთხილება, შემდეგ კი გაგრძელება სჭირდება. გამწვანება შიდა სივრცეშიც გვხვდება. აპარტამენტების ყოველ სართულს უნიკალური მცენარე ამშვენებს. ინტერიერში კი სასიამოვნო სურნელი ტრიალებს. თითოეულმა ადამიანმა თავი მშვიდად და უსაფრთხოდ რომ იგრძნოს. ტერიტორიაზე პატრულირება 200-მდე კამერით 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს. კეთილმოწყობის გუნდი მუდმივად უზრუნველყოფს შექმნას მშვიდი, ჯანსაღი, ტექნიკურად გამართული და ჰარმონიული გარემო კომპლექსში მყოფი თითოეული ადამიანისათვის. თბილისი ჰილსი არის ადგილი, რომელიც ქმნის ცხოვრების მაღალ სტანდარტს და მიზნად ისახავს თქვენს ბედნიერ და სრულყოფილ ყოველდღიურობას.